საქართველოს ფეხბურთის ნაკრებს ახალი მთავარი მწვრთნელი ხავს. Რა კვალიფიკაცია აქვს ეროვნებით სლოვაკ ვლადიმირ ვაის და რა ანაზღაურებას მიიღებს ახალი მთავარი მწვრთნელი ფედერაციის პრეზიდენტის მთავარი მწვრთნელისა და აღმასკომის წევრთა განცხადებები ნახეთ რეზი ხუციშვილის რეპორტაჟში. Კონკრეტულ დაპირებას არ იძლევა, თუმცა ამბობს, რომ სურს ისეთი ნაკრების მთავარი მწვრთნელი იყოს, სადაც ფეხბურთელების სიხარულით ჩამოვლენ და ითამაშებენ. ამ განცხადების ავტორი 51 წლის ვლადიმერ ვაისია. მან ფეხბურთში ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის თანამდებობა 2 წლით დაიკავა. კითხვაზე, რატომ ვაისი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს ასეთი არგუმენტი აქვს. ჩვენი მთავარი ამოცანა იყო და მიზანი იყო გვენახა ისეთი მწვრთნელი, რომელსაც სანაკრებო დონეზე ექნებოდა გამოცდილება. პირველად არის, როდესაც ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ინიშნება, რომელსაც მანამდე ნამუშევარი აქვს ნაკრებში, ანუ სხვა ნაკრებში სანაკრებო გამოცდილება, რაც ჩვენთვის პრიორიტეტი იყო. მისი ყველაზე დიდი წარმატება იყო სლოვაკეთის ნაკრების მსოფლიო ჩემპიონატზე გაყვანა. როდესაც ნებისმიერი ქვეყნის ნაკრებში გიწვევენ, ეს უკვე ერთგვარი სიხარულია. ბოლო რამდენიმე წელიწადი ყაზახეთში მუშაობდი, მაგრამ მიხარია, რომ დაუბრუნდი ევროპაში. ჩემთვის დიდი გამოწვევა იყო, როცა ლევან კობიაშვილმა მწვრთნელობა შემომთავაზა. Идеалური არ არის, როცა გუნდი მე-6-ე კალათაშია და არც თუ სახარბიელო შედეგები აქვს. მე ჯერ ვერაფერს შეკპირდებით, მაგრამ ჯერა, რომ ნაკრებში აუცილებლად იქნება პროგრესი. სლოვაკის სპეციალისტის ანაზღაურება წელიწადში 480,000 დოლარი იქნება, რასაც ნაკრების წარმატებული ასპარეზობის პირობებში ბონუსები დაემატება. ლევან კობიაშვილი ამბობს, რომ ვაისი იმ პირობებს ათანხმდა, რაზეც ნაკრების ყოფილი მთავარი მწვრთნელი კახაცხადაძე უარსაცხადებდა. რაც შეეხება კახაცხადაძეზე, კაი იქნება თუ ამას სხვა დროს დავსვათ. მე გითხარით, რომ ხელშეკრულება მიღწეული არის ომხრივ შეთანხმების საფუძველზე. იცის საზოგადოებამ და იცის თქვენც, თუ რა შეთავაზა ფეხბურთის ფედერაციამ ყოფილ მთავარ მწვრთნელს. აქედან გამომდინარე, მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ზუსტად ის ხელპირობები, რაც იყო შეთავაზებული, არის დღევანდელ ხელშეკრულებაში. მთავარი მწვრთნელის საკითხი ფეხბურთის ფედერაციაში გამართულ აღმასკომის ხდომაზე მთავარი განსახილველი საკითხი იყო. ნაკრებში მუშაობა და კლუბში მუშაობა აბსოლუტურად სხვადასხვა სამუშაო არის და თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორივე დონეზე მას აქვს წარმატებას მიღწეული. ძალიან მონდომებული არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მას აქვს აბსოლუტურად სრულისრული ინფორმაცია ქართული ფეხბურთის შესახებ. ნაკრების ყოფილ მწვრთნელთან, კახაცხადაძესთან ფეხბურთის ფედერაციამ ხელშეკრულება ორმხრივი შეთანხმების საფუძველზე გაწყვიტა. უცნობია, რა თანხა მიიღო კომპენსაციის სახით კახაცხადაძემ. ხარემა მიაღწია შეთანხმებას, კერძოდ ერთის მხრივ კახაბერცხადაძემ და მეორის მხრივ ფეხბურთის ფედერაციამ. იგივე მდგომარეობა გვაქვს ბატონ გიორგი ჩიხრაძესთან დაკავშირებით. რეალურად ისინი შეთანხმდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ ვადაზე ადრე იქნება შეწყვეტილი ხელშეკრულება. რაც შეეხება სხვა საკითხებს ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით, მე მგონი უპრიანი იქნება თავად ფარერმა გააკეთონ ამ შესახებ განცხადება. ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი ვლადიმერ ვაისი ბოლოს ყაზახურ კაირათს წვრთნიდა. 2012-2015 წლების პერიოდში მისი ხელმძღვანელობით კაირათი ყაზახეთის თასის მფლობელი ორჯერ გახდა. ვაისი 2008-2012 წლებში სლოვაკეთის ნაკრებს ედგა სათავეში. 2010 წელს კი მსოფლიო ჩემპიონატზე სლოვაკეთის ნაკრები სწორედ ვაისმა გაიყვანა.